მაგრამ თუ ნორმალური ადამიანი ხართ, და არა როგორც მე, მაშინ ესეც ძალიან საკმარისი იქნება. მაგრამ ხო, კითხვა იყო ასეთი, რომ როგორ გიორგი, როგორ ჰაგრიდ, მე გიორგი რომ ქვია არ იცი და ჰაგრიდ, როგორ? ანუ მე მინდა რომ მქონდეს სამი ბატარეა. მეტიც ექვსი ბატარეა მინდა მქონდეს. როგორ დავმუხტო ერთი სატენით ეს ყველაფერი და მე გიპასუხებთ აი ასე. აი ასე. ეს არის ძალიან მარტივი რაღაცა. ეს არის balanced charging plate. ნუ პარალელური დამუხტის პლატა, რომელსაც ვაერთებ ჩვენ სამუხტში და აქ უკვე შემიძლია მე დავაერთო ექვსი ბატარეა ერთდროულად. იმის მაგივრად რომ თითო-თითოს ველოდო და ერთი შევაერთო, მერე გამოვაერთო, შევაერთო, გამოვაერთო. არა, ერთხელ შევაერთებ, აი ავიღებ მე ამ ჩვენს პარალელური დამუხტის პლატას და დავაერთებ ექვს ბატარეას. ოღონდ აქ მნიშვნელოვანი არის, რომ თავიდან დამღამოთ, ამაზე გაჩვენებთ აუცილებლად ცალკე, თუ როგორ უნდა გავაკეთოთ, რომ სწორად შევაერთოთ ბატარეები, ამაზე აუცილებლად გვექნება ცალკე პატარა ბლოგი დღევანდელ ვიდეოში. ნუ მარტივად რო გითხრათ, რომ არ დაგიმართოთ ისეთი რაღაცები, როგორებიც მე მაქვს, ნაკლებად ჩანს, თუმცა პატარა მიმწვარ-მომწვარები მაქვს, სწორი მიმართულებებით შეერთებების გამო. შესაბამისად, სულ არ გჭირდებათ ის ორიანი, ორ არხიანი, რომ დამუხტოთ თუნდაც ექვსი ბატარეა ერთდროულად. ერთადერთი კვების ბლოკი შეგიძლიათ დამატოთ.